ოპა, ოქროები და ჯეიდის მასკა. ის რა არის? ვამეხი რა და ხდება? მეცა მართლა. აი ხო, მეგობრებო, დატოვე. საიდუმლო ოთახი. ეს ვინ არის? ბარსელონას ფორმაცია. დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებთ Dead Rails თორნიკესთან ერთად. მოგესალმებით მეგობრებო, მეც და გთხოვთ თავიდანვე რომ ვიდეო დაალაიქოთ თუ შეიძლება. ხო, დაიწერა აბა რა. დალაიქეთ მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, ჩვენი პირველი ვიდეო არის Roblox-ის, იმედია მოგეწონებათ. ვითამაშებთ Dead Rails. დამწყებებისთვის პატარა ტუტორიალი ვითაც გვექნება, ანუ საკმაოდ გამოცდილები ვართ. ხო, თორნიკეს აქვს ვამპირის კლასი, მე ვარ სურვივალისტი და ერთ რას გავაკეთებთ, ახალ აპდეითსაც გამოვიხილავთ და თუ მოგეწონებათ, მერე რამე საც გადავიღებთ ალბათ. ხო. დავიწყეთ მეგობრებო, როგორც ხედავთ. პირველ რიგში უნდა გავყიდოთ ეს ოქრო და თორნიკე ამასობაში უკვე ცეცხლში იწვება, უფრო სწორედ მზეში. მოიცა. ყიდულობ შემთხვევით. ჰა, დამჭრი? დაგჭრი. არ ხო, მე მზეში არ უნდა გავიდე. არ უნდა ეგენი კაცო, ორჯერ სწრაფი ვარ. დანა მაქვს რო ურტყავ ვიხილები და მზეში ვიწვები. ნიკას HP რო აკლდება, უფრო დიდი დიმეიჯი აქვს და მეტი არც არაფერი არ უხსნი. ჩამოგიყალებეთ აზრი? მოიცა. ეს ამოიწვება ცოტა. ხო, ვინც ამ თამაშის შესახებ არ იცით, გეტყვით რომ უბრალოდ თამაში არის, სადაც ზომბი აპოკალიფსი დაიწყო მექსიკაში და ჩვენი მიზანია რომ გადავიდეთ ამერიკაში აი მატარებლით. გზაში შეგვხვდება რაღაც სხვადასხვა დაბრკოლებები და ჩვენ უნდა საწვავით მომამარიგოთ მატარებელი და უნდა დავიძრათ და მივაღწიოთ ამერიკამდე. შო, დავიძრით. ქვალი არ იყიდე, მაგარი დავიძრით. არც ვიყიდე. რატო სოფელს გავიტან? რა სოფელს შო დაიცლება ეხლა გაჩერდება. რა დაიცლება? A few moments later. მოიცა წავალ კაი ვიყიდე. მოკვდები. იმედი მაქვს არა. რამდენ მეტრში ვარ? 1000. მეორე Dead Rails-ის ვიდეო დაიდება 400 ლაიქზე. თუ ავალთ. თუ არა და აღარ დაიდება აღარასდროს. აღარაფერი. არ მაინტერესებს მოვასწრებ. ასევე დიდი ალბათობით ეს იქნება ჩემს არხზე ყველაზე დიდი ვიდეო, ამიტომ შეგიძლიათ გაუჯდეთ. კვდები. სავარაუდოდ არა. ხელა ჩემი HP შეხე რა ცოტა მაკლდება. აუ რა ცოტა მაკლდება. მოსული ვარ არა და. მაგრამ წამათრი. და შენ გარეშე? წამათრი რა რატო? ვახ, დარვა. ქვალი შენ გააქრე? მე თუ რო გავქრივე რა მჩნევ? ბიჭო, მაგრამ ქვალი შენ გააქრე? არა. ქვალი გაქრა. კაი თავიდან დავიწყე. ვავიდე გენერალს იმაში ვარ, კვალი ვიყიდე. მეც ვიყიდი ახლა ამ ფულით მთელ კვალებს, კვალებს. აჰა და ძალიან ცუდ იმეჯს მივიღებ. ბა წავედით. კაი ანუ აქ პირველივე ბანკზე ვაჩერებთ. ხო, გადავარდი. აუ. ბენზინი მოხვალ. მაქვს სავსე სოფლით მოდივარ. ხელები აშვებული მაქვს კლავიატურას აი. ხო და გადაგაგდებ. შერიფი, ესენი არ გვაინტერესებს. რა არა, როგორ არა? გავიტანე. ფულს ავიღებდით ბიჭო. ვეღარ მიასწრებ. რატო არ გააჩერე? ბიჭო, სოფელს რო გავიტანთ ფული რაღაც. რაღაც 200 დოლარი დაიკიდე. რა 200 დოლარი, ორი ცალი იყო. 4 იყო. ბუხარში შედიება? არა. დაწვავში. და ვიპოვეთ სოფელი. აჰა, 8000 მეტრზე იყო. ვაიმე, მაინც იხარია ბევრი ზომბი როცა იარაღი არ გვაქვს. ბიჭო, ბომბია, აი ხა ამ ბომბიანს რა უყო მე. გაიქეცი, ვერ გეწევა. არა, ვერ მეწევა, აი, კიდე ყველა. თორნიკე გაცდი სოფელს. ცოტა, არა, სახლებთ. ბიჭო, ეს ბომბიანი არ უნდა აფეთქდე, ეს არ აპირებს? მკვდარი ხარ ჩემი აზრით. მოიცა, ამ ზომბებს უნდა ურტყა. მიდი, დამხილე ჯიგარო. ხაუ, ძეგ ძალიან უპიდანა გაქვს. ო, მა როგორ გინდა მზეც მკლავდეს ეხლა? მომაჩუქო არა. აგია. ო, მალე ბანდაჟი მინდა, თორემ მოუკვდი. თორნიკე help. კვდები. ვა! მეც ვკვდები. მზეში. სად შედიხარ? არა, არა, გთხოვ არ შემოხვიდე. არა. ეს რა საზიზღრობები დაამატეს, ბიჭო, აღარ შემიძლია. შენ დანა მაქვს. ილოცა. დოქტორში შემყავ ხარ. აა, მეთქიტი, გამაცოცხლე. მეთქიტი. მეთქიტი კი არა, და ბანდაჟი. ხარ ძმა. ბანდაჟი, ხო, ბანდაჟი. ბანდაჟი. ვა, ბანდაჟები 64. გაძაღლებ. მადლობთ. შემოპირს არ დაგიბრუნე. დამიბრუნე. გადაწყდა ეგრე, ჰა, მაინც ვერ იყენებ. კაი, ჰა დაგი. რა, არ მიცი. ვაიმე თოკო მიშველე ხო და. ერთ წუთი აბა, დაღამდეს. ოქროს ქანდაკება. შეინახე, მე ბანკირთან მივდივარ. იარაღი. ვაიმე თოკო არმორი. ჩაიცვი. ზადყოფნაში იარაღი, იყავი. არმორი, სნეიქ ოილი. ყველაფერი. რა შაში ხვედი ბიჭო? შერიფში. მან რა უნდა მაგეებს? მოდითა, ჩემი ერა იწყება. და ჩემიც. ქანდაკებები ჩავკრიფეთ. ბანკირი გააძრე. გავაძრე. წავიდით, ბანკი გავიტანოთ. დამო. სახლში არ ცადოთ მეგობრებო. სახლში არ ცადოთ ბანკი, წინას ეგრე რო ვთქვით, ჩვენც ვერაფერი გავაკეთეთ. ვა, სახლში არ ცადოთ და შემომინგრიეს. 5 1 4. დაგიჭერ, ნახატით. 5 1 4 2 5. თორნიკე ბანკს აღებს, მანამდე მე ესე დავიჭერო, ზომბები არ შემოვიდნენ მეგობრებო. ხო, აქვე შეგახსენებთ, რომ დალაიქოთ ვიდეო და არხი გამოეწევროთ, იმიტომ რომ 40 წუთია უკვე ვიღებთ და ალბათ ვიდეოში 5 წუთიც არ არის გასული. დალაიქეთ. მართალია. იმიტომ ხო არა რომ კვდებით? არა, ეგ ხა მოიჭრე. გაღე, მე მანახე ბანკი თუ გაღე. არა. აუ კი, ეხა გავაღე, შეგიძლია მოხვიდე. და თორნიკემ გაღო ბანკი, დრრრ. ბონდები მიავკრიფო. აუ, დანა, სადა მაქვს? უნდა დავიშინო. დახოცე. დავხოცე. ნახეთ მეგობრებო. ვა, მაქსია. სადა? ჰა, ვერ შემოვა. ეს რატომ დამიდი აქ? თორნიკე აიღე ოქროები. ავიღებ. ოქროებზე მეტად მე არაფერი მიხა. ეს გამაშო. დადი. აი მე ნახატი წადი. და ისევ. თორნიკე ნახატით ამას ამოვხო. გათენებას დაუცადოთ? ხო, მიდი. ხო, რა, მე პრობლემა არ აქვს. ამო ეკლესიაში. აუ, ჩემი ფავორიტი სად არის? ჰოპ. ჩემ გარეშე ჯვარი არა იყო. კაი. ჰოპ. რა ხდება? არა, ვიდეოში ხო უნდა გამოჩინოთ. ბანჯო! თორნიკე ბანჯო გავაძრე. კარგია. ვახ, ვახ, ვახ. ვაიმე ზომბი მომდივდა და ბანჯოს უკრავდი. ეკლესია ფარველობს ვამპირს. მოდი. შემოვედით მეგობრებო, აქ წესიც უნდა დაგვთეს ჯვარი, რომელიც იყიდება 70 დოლარად და ვამპირებისგან გვითავს და თორნიკე ვამპირია. მაგრამ ჩემთვის ეს პრობლემა როდია. ოი, მოდი ამას ვანახებ ხალხს. ო, ნაკურთხი წყალი. ნახეთ. ო! ნაკურთხ წყალს ეს რაღაცა არ შეუძლია. ოახ, ჩემი. ფრთხილად არ დაგეცის. დავიწყე, დაიწყე სიტუაცია. ბანჯოც გვაქვს. ცხოვრებაში ბანჯო თუ გაქვს, არაფერს ვერ უნდა იდევდე. სო კარგად ახარ ესე იგი. შეუნთებ ხო და ამ ბანჯოს. არა. აა, თავში მოხვდა. ხედავ, არაფერი გამოვა. ო, თოკო. გვერდზე. ოპა! ბოს ფაითიც გვექნება. ხო და და ბაზაზე და ეხა უყურეს მეგობრებო. Money talks. Money talks. ეგ ქანდაკება არ გაიყიდა money talks. ნახეთ რა ამბავი ფულია. აა, სულ შენ აიღე ახლა ესენი. დადი ქვალი შემოვთ. ეხა ამ ყველაფერს უცებ ავიღებ და თითის გარგაცუნებით ზუსტად 500 დოლარი. ჩემს ვიყიდი იარაღს. და ჩემთვის მეც არა მაქვს შეგახსენებ. რადგან იყიდე? Snake Oil-იც მინდა ერთი რომ დავიხილო. ერთი მიყიდე მხოლოდ. შოტგანს არ აიღე? ავიღებ, სად არის? გასმით ალბათ. მე მაინც მიწევს ტალება. ავა შენ ეკოხი, ყველაფერზე დავგვივართ. მე და ჩემი თოფი. წავედით. ვამპირო ნაკურცხალს შეგასხავ. არა. ამბობს ვამპიროს და ჯვარი უჭირავ ხელში. ნახე, სნაიპერი ვარ. არა ვარ. ბუმ! პონიზე იჯდა ბიჭო. წამოიღე პონი. ეს ხალხო ძალიან იშვიათი რაღაცაა და ძალიან ძვირადაც იყიდება რაც ჩვენიერია. ბიჭო, ეხა რა ვქნა, დავამაგრო თუ აი მე ეს ცხენი რა პოზაშია. ეს ჩემი ცხენია მას და. ვა, ვა, ვა. წავედით? მალე, დაწარი. რა მოგდევს? მაგცია. მალე. და ლოუ ვიყავი ძალიან. კაი, ეხა სოფელს მიუახლოვდებით იდეაში უკვე, მეორე სოფელს. თან ზაში გათენებაც მოუწევს. ეგეთ დროს მიუახლოვდებით. სოფელი რომ ძალიან დიდი სოფელია. წავედით. ვაიმე, თან მაგციების ღამეა. გადავიდანთ. მოკოდი. აუ, ხო არ გათენდება ნეტა მალე? არა. არა. სლაპარაკობ. კმარა. შიკამარუ? ნადია. აუ, დავიბრიდები. აუ! ვაიმე, დინამიტი ამე. არ მოკვდებთ ხო? ეს ზეობა მტანჯავს. ვა, რა ხდება? ვაიმე, ოდელია არა. ალაჰუ აკბარმა შენი ნივთები გადაყარა. არა, ყველაფერი აქ მაქვს. აჰა, მოგატყუე. რაღაცა ხო აღიარე, მითხარი, გინდა თუ არა. კი, მარე, მოვიდა ზომბი. ბიჭო, შიშკად მომქონდა. ბანდაჟი. აღდექი დაე ვამპირო. დაე აღსდგები, ადექი, მიწაში გავიჭედე. ბანკირი ბანკის წინ დგას, საკმარისას ვერ დაიმალა. ვა, ხალახ უაკბარი. ჩემზე ხო არ მოყავს? არა. ავიდით ბანკი ნომერი 2. ჯო რა მირტყავს ვიღარც ვიგებ. ენაცვალე, ეხა ესე ჩვაწერ 4 2. უაი, ბომბიანი ის ბიჭო. რაში? აიღე, მიდი ხა ბონდები, მიდი ხო აი. აა, კარგი ბიჭო, ეს მართლა თუ შენ გინდა მითხარი და რაც არის უშენი. მინდა. აი. ამოიღებ ოქროებს თუ გეხვეწე. ადგილი რამდენი მაქვს? ერთი. დამოვიჭრე. ერთი ადგილი არ გაქვს. ხო, მაშინ წავა მეორე ბანკი გავიდა. არ არის ამ ხელასოფელში. სამაგიეროდ ეკლესია ვიპოვე. სამაგიეროდ მოლოტოვია. არ არის მართლა მეორე ბანკი? ბიჭო, არ არის ეშკოტეთ. კეთო. აი, გენერალურ მაღაზიაში. ბიჭო, რანაირად არ არის ამ ხელასოფელში? არ ვიცი, რა შენით. გონი შემდეგ ესე უკვე იმდენი ფული გვექნება, რომ აღარც გავაჩეროთ. ეგ დადე რა, ეს ჩამის თუ შეიძლება ერთ სიმღერა უნდა ვიმღერო. ცოტა მაინც ყუმარ. ბიჭო, საწვავი არ გვეყოფა? რა არ გვეყოფა ბიჭო. პონი აქ არა ყავს ამო. შეუნთო ეს პონი? ჯერ არ ვიცი. გათავდება ეგრევე. ჯერ არ ვიცი. აი მაგცია შეუნთოთ, მაგცია. სად არის? უკან. ჰაჰა, მოვიდა, გაიგო ჩვენი ძახილი. ყუმარ. ბიჭო, ამას არც აკლება ეჩვი მგონი. დაღალდა. წავედით კიდევაც. ბიჭო, მამი შენ თევა მოგვიწევს. ბიჭო, შეიძლება ვნახოთ და თუ არ მოგვიწევს კიდევ რა თუ კეთისი. სისხლიანი მთვარე. აი, არა, არ მოგვიწევს. ნიკა არ მოგვიწევს. გვიწევს. არ გვიწევს. 1000 მეტრს გაივლისდებ შო? 18000 მეტრი თუ გაიარაღო ბაზაზე ვართ ისედაც ფაქტიურად. სერიოზი ხარ. კი. მაგრამ ნახე ბიჭო, 1500 მეტრი დაქვს, 1500 მეტრის გამო ხო არ შეაერთებ. შეაერთებ. შეაერთებ და შეუნთე. აჰა, მოიცა? თორემ შენ მეგობარს ასვიშვრები. არაფერს ეგეც. ვამპირებს ხელი ბიჭო. წავედი. ვა, მიშვით. აუ, შემომხედე გთხოვ სახეზე. აუ, რას გავხარ? პონი საკალბასეში წავედი. აბა პონი. შენთვის ორჯერ დაჯექი, აბა რამე ძალა ხო არა აქვს. აბა. მე რამდენით? ეს რა ძალა ქონია? ნახე რა ძალა ქონია. უი, მოდი აქ აიღე, მაგრამ ეს ის. ვაი. საოლნიკა? უი, ქოალი მედვამდე ეხან ინვენტორიში. ყოჩაღნიკა, ჭერშია ფულები. ამ პული მიატკას, ესე შემოამაგრებ შენობის კი არა, ამის თავზე. შენობის ნიში. აი ესე. სად არის გვრიტი? შერიფი სად არის? დაგათენდება ეხა. შო რა, ეხა ბევრი ქოალი ვიყიდოთ, ბევრი snake oil-ი და ეგ არის ცხოვრება შენი არ საფრთხე. არმორი! არის? უუ! ბიჭო, მე ტანზე მაცვია? კი. შენ არ გედი. კაი, არ მინდა. აბა ეხა ნახე, თუ დაიწვევი კიდე. წინაზე ხო დავიწვი ეს რო. აა, ხო. ტანზე წავიდა რა, ვიქნებ სამხრეებიც ხო არ გინდა, აბა. არ ვიცი, მაკლდება. უ, სამხრეებიც იყიდება. აბა? აჰა. გაცვია შენ? კი. ავიკაზმეთ მეგობრებო, ეხა ვეღარაფერი ვეღარ შეგვაჩერებ, შეცვალეთ. და უკვე დასაწყისში. შემაჩერებ. მზის სხივები არის შემოსული და ეგ სიცხე მზის სხივებით არის დანამატი. Snake oil-ები გიყიდო? ხო, ბიჭო, ნიკა ორჯერ რობლოქსში ხმას აუწიე. შო, ეხა ერთი ის გვინდა რომ ქვალები იყოს და აღარ ვაჩერებთ. დიახ. ე გავიტანოთ? ისია გვაქვს რომ 10 snake oil უნდა დალიო 10 წამში. ბიჭო, ეგ შესაძლებელია? ეს ყველაზე დიდი სოფელია მგონი, ბრატ. ორი გასახვევი აქვს. ო, ისეც ხო ვთქვი, ორი გასახვევი. მე არ შევ. ყუმარ. ნიკა, ესენი დააწებენ, მე მანამდე კიდე რაღაცებს მოვიდა. დახტება! აჰა. დრიმ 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 დრიმ. საერთოდ რომ პატარა ნიკა. აა და. ნო, ეს ახლა ეს ეს. ზომბები უნდა წამოვიღოთ ხესაწოლისთვის. და აი ხა შემდეგ ჯერ ქვალი და აღარ ვჩერდებით რა. ოო! მოკვდები. მოვკვდი. აა! აა, ყველაზე იდეალურ დროს ვარ ჩემ სიტუაციას. წავედით? ხაწავს არ უყურებ ხოლმე? დას. დოსტრეს. ბენზინი გვეყოფა. ბენზემა! წოვებული სოფელი. აბა სად არის წამო? აი მაქსის მაგრად მაღარო გავიაროთ. მარცხნივ ხო? სადაა აბა? მარცხნივ. ანუ გაუსწარი მაგას თუ ჯერ არა? არა, ბიჭო, ტყვიები არ მაქვს და უკან მოbrunება მოგვიწევს. ხო, მაგას ვამბობ, ანუ უკან მოbrunდეთ მეთქი და რამდენად შორს არის. წავიდა, ჩაობაროთ, მანამდე შეგასცემთ რომ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ნიკა, პულემიოტი არ იყიდება, ხო? არა, სამწუხაროდ. აა, ადგილი აღარ მაქვს, მეთქი. რა ხდება? აა, მაგდენი ოქროც აღარ გეტევა, ხო? ავიდა, money talks. თუ გითამაშიათ, დაწერეთ რამდენი ფული გაქვს რეკორდი. ჩვენ 1000 რაღაც. ხო და ეხლა მოხსნით ამ რეკორდს. ჰოპ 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 ჰოპ. ოპა, განამსტა. აი ხა დაგიგდებ რაღაცებს, ცოტა ფულები გავწიოთ. მოიცა, მიმიშვი. რამდენი ფულია ღმერთო ვეღარ ვხედავ, აჰა, ესენი მაქვს. ფული აბრომებს ადამიანს, ხო? აქ როგორც ხედავთ კადრია ვაჩქარებო და ვაიმე, რა ხდება? უბრალოდ სოფელი აბა, აგდებ. სპიდრანებთ ასე რომ კრიპო, იმედი 1000-ია უფრო მიშეშეს. არაფერი არ მოხდა, უბრალოდ ხო, იმედია. საკმარისი ფული შევაგროვეთ, რომ აღარ არა, გავაჩერებინე ხო, შემდეგ ჯერზე. შემდეგ გაჩერებაზე თუ არ ვცდები ფულს ვიყიდი. 700-მდე მაინც ანუ ავ. გაგვაქვს ბანკი, არა, ფონდები 700 ავახიეთ აა, ეს ყველაფერი. ბიჭო, მიდი აბა ორი წუთი. ვამპირების ღამე რო იყოს, ავიდეთ. სამ ბანკი იყოს, მათ შორის აა, ვამპირების ღამე გვინდა, ნახე 200 გაკლდება. იმისი შეუსრულებას მოგვიწევს, რამე არა გვაქვს გასაყიდი? ბიჭო, მერე შევასრულებთ კიდე, რა ვიცი. კარა, გასაყიდი ახლა. არა! ნელა ვემზადებდი ფინალისკენ. როგორც ხედავთ, ქვალები იყიდება, თავია თორჩი იყიდება. მესამე ბანკიც ბიჭო, ლამპაზი ვერ ავანთებ? ამის ფონდებიც მიავახიეთ. თორჩიც იყიდება. იმიტომ რომ კაი, ეგ არის. ერთი თორჩი გინდა ეხა? არა, ორი იყიდე, მოდი. ნახატები ჰა, ორი წავჭერთ, თორჩი ოქროს ვიყიდე. ყველაფერი წამოვიღეთ. ქვალი რამდენი 30000 ვართ, ხო? ხო, ქვალი გვინდა ერთი 10 ცალი მაინც. 10. ეგა. მოდი მეც ვიყიდი, რატომ გონი არ გვეყოფ. კაი, მეტი იყიდე. აჰა, 4-იც ვიყიდე. ეს კაი. აიღე. ეხა გვინდა შოდგნის ტყვიები, ნიკა და სნეიკოილები. ჯვარი არ გამიყიდია თორე ყოფნიდა. ჯისთვის კაცო 1000-ზე მაინც ვერ ავდიოდი. აი ეგენი სადღაც აქ მიამაგრე, აი აი ეგ, აი ამ ზოლში. ზანაირად დაგეხმარ. შესაძლოა მომატონე. ეს ქვალები? ხო, ჩემთან დაფრინავთ. მაგიური ქვალები მეგობრებო. ერთაც მიაყუჯე რა. სამი იდე ბანკის დაფრინავს გადადის შედეგად, ხალხო. აი, ასეთი მდიდრული არანორმალური შემთხვევაა. ღმერთო. კაი, ამას ავიღებ მე. ამას ავიღებ. მოღრიალებ. სნეიკოილები და ტყვიები. ტყვიები გააქვს? უი, ტყნიები ხო? ეგ დააუცილებლად. ავიდა snake oil-ი, money snake oil. Money snake, money snake. 100 მაინც დაიტოვე რა. რისთვის ტყვიებისთვის? ხო. აჰა. ჯიგარო. აა, იმის ქვეშ არ შეყარო. მე? ხო. შოდგან ეს ტყვიები გინდა ხო? ხო, შოდგანი აბა. ხო, აი ვხედავ. ეხლა აღარ მოკვდები ეგრე. ხო, წინაზე ვცადეთ ამ სოფელში გავალ კადრს გარეთ და ავაგეთ, ნუ ნაითმეარზე ვთამაშობდით და მაგიტო. ანუ ამ ხო, ნუ თამაშს ეხლა- აქვს ორი სირთულე, ერთი ნორმალი, ერთი ნაითმეარი. ოპა, თან დაღამდა, გაწყობ შენ. ელობიანი ღამეა. მოდა არ არის ეგეთი. აი აქ უნდა დავდგა ორი წუთი თორჩი ახლა რომ გავანათო ქუჩები. ნიკა სად ახარ შენ? მოხვედი? ეს რა არის? ვამბექი რა და ხდება? მეცა მართლა. და მოვკვდი. მოკვდი? მოვდივარ. აუ, საუ, კაი, ჩემი. რო წყევლა ბედი მაქვს. ო, კინაღამეს დამეცა ბიჭო, მეც არ დამეცა. და გეცეს დამთავრდება ყველაფერი. მე ხო იცი მე ხთან კარგად ავარ არ დამეცემა. ხარ დაგეთეს. მე არაერთხელ დამცემია და გადავრჩენ რომ ნიკა. მე სუსტი ვარ თუ რატო ვერ გადავიდე. მალე აი შენ მთებად დავტყდით. სად ვიღებ? TNT ხო წამოიღე. TNT იქ აგდიო. გოჯა. ნა ხო იქ აგდი. თორჩი არ წამოვიღე. ეს მე წამოვიღე. პირველად დამეცამეხი მეგობრებო. ესეთი რამე ყველას უნდა შემთქოს ერთხელ ცხოვრებაში. რამდენად ამის გარეშე ცხოვრება მე ვერ გამომიდგენია. ეხა კიდევ რომ დამეცეს. ეხა გაცენებას დაუცადოთ ხო მე მგონი ჯობს. ბიჭო, ნიჩიო, ხო რო გამოშთი იმიტომ მე რო იქ შევალ მაინც არაფერი დამიშავდება. ზე აღარ დამაკლებს და. გაცენდა, გამოიწიე. შევედით. მოგატყუე, გამოდი ჯერ. ბუმ, შო, წავედით ეგრევე. აქ არის ახლა ხო ძალიან ბევრი სკელეტონები და რაღაც განსხვავებული მობები, ამიტომ გააგორა აგერ უკვე თოკომ. აგერ დასპაუნდა და მივაყოლე ეგრევე ტრაქში. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. აჰა, ეს ოქროს ისინი ავიღოთ. ზოდები. ზოდები არ არის, რავი. ოქროს მადნეულია ეგ. მადანი. ერთი ნაწილი ვიპოვე. ოპა, ეგ კარგია. მწვანე ნაწილები უნდა შევაგროვოთ, ესეთი 4 ცალი და გაიღება საიდუმლო კარი. რის უკანაც 50%-ია შანსი, რომ დაგვხვდეს ჯეიდის ხმალი. ჰოპ. ნიკა, ის ვიპოვე. მე ალაჰუაკლებს. ალაჰუაკლაბ ზომბი ვიპოვე. ალაჰუაკლაბ ზომბი წამოიყვანია ბა აქეთ. დინამიტები მაქვს. მე ვიპოვე, კაი, მე წამოვიყვან. დინამიტს თუ გინდა მე წამოგიღებ. ხო. მოკვდები. რას ქვია მოკვდები? ოიმე, სად გადავრჩი? ალაჰუაკბარ ზომბი. მოუკალი და ხელით მომყავდა შემთხვევით. აუ, ძალიან შეფერობა ვამპირი და სნეიკოელი ოღონდ ერთად. თან ბიჭო ვამპირი საიდუმლო შესასვლელი ვიპოვე მე. მე ის ვიპოვე, დიდი ფისრები რო აკვრია. მოიცა. აქ ერთ ნაწილს დავტოვებ ბარემ. აი მეგობრებო, საიდუმლო ოთახი. შენ სატოვე? ეგ არის, ორი გვაქვს. ხო. შენ არ დაგიტოვები, ისეც აგდია მეგონი. მეთქი ბოჭკები არ იყო გაწეული და დავადგი, გავწე და დავადგი. მოდი. აი, ბომბი ხო გააქვს? აი, დააგდი. უკან. ბიჭო, აღარ მაქვს. რა აღარ მაქვს? ბომბი არ მაქვს. აბა ვიპოვე, კაი. ვიპოვე, მაგრამ დავტოვე. ბიჭო, თუ არ ვიპოვე, წავაგეთ? ხო, ეგრე არის. აი. აგე მე ვიპოვე. თორჩი იპოვე? თორჩი იქ აგდია, ბიჭო. სკრენოზი. არა, ესე ხდება იუთუბერს კაცს, რაც აგიჟებს. ოპა, ოქროები და ჯეიდის მასკა. სტრეინჯ მასკა უფრო სწორედ. ამ მასკას რო ვიღაცას იმას იზავ, გაუკეთებ, შენიანი ხდება. მოდი ვანახოთ. ეხა მოიცა? გაუგეთე? აღდექი გაძლე უფლებას. ეხა უკვე ჩემთან. აი თუნდაც საითკენ გარბის. ვაიმე, თორნიკე, იმას უნდა გაუკეთოთ ეგ მასკა მაქციას. ესე კაი იდეა გვაქვს შენ, მომწონს. კაი იდეების პატრონი ბიჭი ვარ. რა ხდება დახმარება ხოლმე? აღდექი. აღსგები? გვერდულად უკეთია მასკას. არის გვერდული ვის არის მაქცია? ადექ გასწორდი. ტენში გაიმართე. რო დასპაუნდები. აი, ნიკა ის სხვა იღე. აქ რომ მწვანე იყო. კი. 4 გვაქვს უკვე. კაი. 4 არ ვიცი. ერთი შენ თვითონ იპოვე, ერთი ისედაც იყო და ერთიც აქ იყო და სამია ეგ. აი აქ არ შეიძლება. ერთი ნაწილის დაგვშა და გავაღებთ აი ამ კარს. დადგა დრო ამ კარის გაღების, რომელიც წლები არ იღებოდა. რა საიდუმლოს მალავს იგი. ჯეიდის ხმალი, ბონდები გავიყოთ ბონდები. ჯეიდის ხმალი. იო, ბონდები ავიღე ყველაფერი. ბონდები შენ იყოს, ხმალი ჩემი. კაი, აკრიფეს ოქროები. ხო, აქვე მეგობრებო, გაგვახსენდა რომ შეგვიძლია მისია შევასრულოთ 10 წამში 10 snake oil-ის დალევის. სოფლიო რეკორდს ხედავთ, ეხა უყურეთ. მიდი, სოფლიო ლოთი. სოფლიო ლოთი. ეგ არის. შესრულდა. Let's go. მოუახლოვდით მეგობრებო უკვე ფინიშს და განახებთ ბაქს, რომელთაც ძალიან მარტივად გაივიდით. შო, წავედით. წავედით, მთელი ქუალები ჩაიყარა, ქუალი. ქვანახში. ძალიან ცოტა. და ეს მასკა ჰაერშია და ის პულიმიოტიც. აი, ის პულიმიოტი კაი გაცადი დამაგრებული გაანებით ამაგას. 2500 დარჩა. გაჩერი, მოვედით მეგობრებო. ოდნავ წინ მიდი. უკან მაქსია. სანქცია. მოკალი. აუ, ბიჭო, ესენი გვაკალდა ეხა. კაი. წინ ცოტა. ხო, წინ წამოიყვან ცოტა, შენ წამოიყვან ეგ. აქედან იმ ორს მოხსნით, შევალთ, იმათაც მოხსნით და ცოტა აქცია მოგდოს მალე თუ იზო. გავაჩერო? კიდე მითხარი. კიდე, ამოვა აქცია, მე გეტყვი. გააჩერე. შო. მე შოტგანი მაქვს აი ამ აქციისთვის საჭირო. რაიფლიც გაქვს შენ. ერთი მოხსენი. ხო, მაგრამ აუ, ეს მაქციები. ორი მოხსენი. მიდი, კაი და მე ამ მაქციებზე. სამი მოხსენი. ვიჩალიჩე. მაქციას მოხსენი. სადა ხარ? წინ. აგი. ბიჭო, შეგვიძლია ბონდები ავიღოთ, გავწმინდოთ, ხო იცი სახლებში არის. ხო, ვიცი. ეგრე ვქნათ თუ ბაგით გავიდეთ. ავიღოთ და ბაგით გავიდეთ. როგორ მაქცია? ვაიმე ჩემი. ბიჭო, არაფერია, სნეიკოილიც გაქვს ბევრი თან. ორი. აუ, ზომბი მინდა მე ეხა, პროსტა ერთი. ხო. ესეც მოიხსნა. ესეც. რავი, აქ წვირებია თუ გინდა, მე ეჭვება გინდოდეს კიდე. ესეც მოიხსნა, ბონდები არის? ოკეი, აქ ორი ცალი იყო. აიღე ყველაფერი. გააქვს ხო შენ პრინციპში მაინერისთვის? მე ბევრი მაქვს. მაინერისთვის მაქვს. რამდენი გაქვს? აქაც აიღე, მოდი ბონდები ამ სახლშიც არის. თან 10-აც მოგცემ, შეც აიღე ესენი. ჯიგარო. რამდენი გაქვს? ამასაც რო გავულით 30-მდე მექნება. ესეც აიღე ჯიგარო. ხო, კაი, ბიჭო, მე რავი 33 მაქვს, 34. აა, მაშინ მე ავიღებ. ჯერ ცოტა. აა, აქ არის, კაროჩე, ორი. გადავწიოთ ეს ძმა და დამავიწყდა. მატარებელში დაუბრუნდით და უკვე დრო იყო. და ხიდს წევთ უკვე. ოღონდ აქ უნდა მოიცადოთ 4 წუთი. მაგრამ განახებთ ბაგს, რომელთაც მარტივად, ანუ მეორე ტალღას წამოვა ხა უკვე ამათი და ტვინის ბურღი არის და ისე სტრატეგიას განახებთ, რომლითაც ეგრევე მარტივად რა. მან დაგიგდე. შო რა, დავიდით. აბა, ეგ არა, მე მეორეს ვარ. ვიცი, სადი. აი მეორე სტრატეგია, ჰოპ. და ეგ ესე იქნებით, ვერაფერი ვერ შემოგიდევთ. რა? რანაირად? ვა! კაი, არა უშავს. ახალი ბაგი მკვდრები გავძვრებით იქ. მკვდრები წავალთ. რატომ მოუკვდით? დააფიქსეს ეტყობა ეგ ბაგი. გაგვეძლო ის, აუ ნახე რა აითემები დავდრო. არა! აი გავლო. საუკეთესო დასასრული მეგობრებო, იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი. ეს ბაგი აღარ სცადოთ დაფიქსეს. ნახვამდის.